დღეზე ვეღარ ვხედავ. ეს როგორ დაგეჩაგრა გული, მუდამ და მაქვს შენი სიყვარული. GNS Production. Oh, GNS Production. დილიდან დილამდე ვერთობით ყველა დღე, ჩემია სიზმრები და რაც მე ვინადრე, აღარ მახსოვს წინადრე, არაფერი ვიდარდე, ჩემო ლამაზობა ლახო მე დღეს შენ გინადრე. დილიდან დილამდე ვერთობით ყველა დღე, ჩემია სიზმრები და რაც მე ვინადრე, აღარ მახსოვს წინადრე, არაფერი ვიდარდე, ჩემო ლამაზობა ლახო მე დღეს შენ გინადრე. სტუდიაში იჩითება ვეჩნა ჩარაფი, იჩითება კანაფი და მერე კიდე ღადავი. ყოველთვის ვეწევით ბაზარი არ არის, გაიჩიტა ბრო ძალიან მაგარი. სტუდიაში არის ჩვენი რეპი ქართული, ვიკრძალავენ კოლო, გვემუქრება პატრული, ჩვენ სტიქიებში ვართ გართული, ეს ვერ შენ ჩართე, ჩვენ უკვე გვაქვს ჩართული. დილიდან დილამდე ვერთობით ყველა დღე, ჩემია სიზმრები და რაც მე ვინადრე, აღარ მახსოვს წინადრე, არაფერი ვიდარდე, ჩემო ლამაზობა ლახო მე დღეს შენ გინადრე. დილიდან დილამდე ვერთობით ყველა დღე, ჩემია სიზმრები და რაც მე ვინადრე, აღარ მახსოვს წინადრე, არაფერი ვიდარდე, ჩემო ლამაზობა ლახო მე დღეს შენ გინადრე. ვაბოლე, ვაბოლე, ვაბოლე ბევრს, გადავცვალავ წვერს და გადავუგრევ თევზს, ასე გადავაგორებ მემორი დღეს, ვიკაიბე მე და გაკაიბებ შენც. ვიცეკოთ ერთად, ვიმღეროთ ერთხმად, მოვალ შენთან და შენ მოდი ჩემთან, თუ შეგცივ და აგაფრენ ზესთან, დაბლულზე გული გამალებით ფეთქავს. სახლიდან გამოსვლა ღია დამჩაკარები, დავბრუნდი უკან და დახვდა მაგარი ქალები, დაბლულზე დამევასა მე შენ თვალები, გამივლი გამომილი მიგროვდება ვალები. ჩემი არის ეს სამყარო მე ვფიქრობ ასე, მოსაძებთან ერთად შენც და მე ვასე, ჩვენ ერთად გავატარეთ მორიგი ღამე, გელოდები ყველას მომიტარე მწვანე. დილიდან დილამდე ვერთობით ყველა დღე, ჩემია სიზმრები და რაც მე ვინადრე, აღარ მახსოვს წინადრე, არაფერი ვიდარდე, ჩემო ლამაზობა ლახო მე დღეს შენ გინადრე. დილიდან დილამდე ვერთობით ყველა დღე, ჩემია სიზმრები და რაც მე ვინადრე, აღარ მახსოვს წინადრე, არაფერი ვიდარდე, ჩემო ლამაზობა ლახო მე დღეს შენ გინადრე. ეს უვასო სიზმრები გამოვიღვიძებ და მერე ვგიჟდები, მერე მთელი დღე სიზმრებს ვუფიქრდები, ამდენი ფიქრის გამო იღლები, იღლები, რა ცუდია ეს უვასო სიზმრები გამოვიღვიძებ და მერე ვგიჟდები, მერე მთელი დღე სიზმრებს ვუფიქრდები, ამდენი ფიქრის გამო ვიღლები, ვიღლები. ოღ რა ცუდია ეს უვასო სიზმრები გამოვიღვიძებ და მერე ვგიჟდები, მერე მთელი დღე სიზმრებს ვუფიქრდები, ვიღლები, ოღ რა ცუდია ეს უვასო სიზმრები გამოვიღვიძებ და მერე ვგიჟდები, მერე მთელი დღე სიზმრებს ვუფიქრდები, ამდენი ფიქრის გამო ვიღლები, ვიღლები. ილიც მომოდექი, ჩავბიცვი და გავიქეცი, შავი კატა გამეჩითა და უეცა წავიქეცი. ავდექი ვაპირებდი ვარჯიშის გაგრძელებას და შებინდებული იყო ცოტა აგლა გათენებას. ამ დროს შემნიშნე კაცი ჩაცმული შავებში და გოგონები მოყვებოდნენ შეჟლენ მანქანებში. კაცმა დამიძახა წამოდიე ჩვენთან, გამეცინა დავიფიქრე გამიღიმათ ბედმა. მანქანაში ჩავჯექე ძღოლი იყო გიჟი, მანქანაც მაგარი იყო შავი ფერის ჯიპი. გავიხედე და ისეთი გოგონა მეძა გვერდზე, არავინ არ იყო ბედნიერი ჩემზე. წამიყვანეს სადღაც ძალიან მაგარ ბაიტში, სადაც ყველა იყო მაგარ ტაიპში. მოვიდა ერთი გოგო და მომაწევინა პლანი, ორი ნაფასი დავარტყე და დამებროლა თავი. ოღ რა ცუდია ეს უაზრო სიზმრები გამოვიღვიძებ და მერე ვგიჟდები, მერე მთელი დღე სიზმრებს ვფიქრდები, ამდენი ფიქრისგან ვიღლები, ვიღლები. ოღ რა ცუდია ეს უაზრო სიზმრები გამოვიღვიძებ და მერე ვგიჟდები, მერე მთელი დღე სიზმრებს ვფიქრდები, ამდენი ფიქრისგან. ვიღლები ტორტი მომიტანე ეს იყო ძალიან გემრიელი მე ვიყავი მაშინ ყველაზე ბედნიერი. შევჭამე ტორტი და მერე მე მქონდა სექსი. სექსის პროცესში მე გოგომ დამიძახა ვეფხვი. ვუთხარი რის ვეფხვი მე მქვია ყვავი. სახლში ისე დაღლი რომ ვერ გავაძიო თავი. გავალგარე და გავგო კიდევ სიგარეტს. მეორე ჯერ წეტემს უკვე ნაფასი მომიმატებს. გოგომ უთხრა მოწვიო და დავლიოთო რამე. რათა კარგად გავატაროთ ეს გრძელი ღამე. დავთანხმდი მოწვიე და გადავაგდე ბიჭო კი ორივენი გამოვთვერით დაძველებული ღვინოთი. ამასობაში მეორე დილა გათენდა და გამომაღვე ძალზე შორის ძლიერმა ნათებამ ავდექი სახლში არავინ არ იყო მაგიდაზე წერილი და ჩემოდანი ინდო. მივედი უცებ და გავხსენი წერილი ჩემოდანი იყო ფულით გამოპერილი წერილი რომ წავიკითხე ჩემთვის გამეცინდა ამ ცხოვრების დედაც ამ დროს გამეღვიძა. ოხრა ცუდია ეს უაზრო სიზმრები გამოვიღვიძებ და მერე ვგიჟდები მერე მთელი დღე სიზმრებს ვერ ვიკვდები ამდენი ფიქრისგან ვიღლები ოხრა ცუდია ეს უაზრო სიზმრები გამოვიღვიძებ და მერე ვგიჟდები მერე მთელი დღე სიზმრებს ვერ ვიკვდები ამდენი ფიქრისგან ვიღლები. Знаешь, утром солнце ярко светит, люди пластилины, их кто-то лепит. Здесь у каждого своя роль, кто-то бродяга, кто-то фальшивый король. Знаешь, утром солнце ярко светит, люди пластилины, их кто-то лепит. Здесь у каждого своя роль, кто-то бродяга, кто-то фальшивый король. В детстве садик, дети, игрушки, и все как в жизни. Стройка, автомобили, пушки. После детские руки лепят пластилин. Из 12 цветов выходит персонаж один. Уроки жизни, так сказать, от старших наших любимых воспитателей, вожатых. Затем школа, дружба, любовь до гроба. Споры, стрелки, разговоры, удары, кома. Реже мелькает сын, как прежде дома. Конфликт, вопросы, совет, слезы, мама. И кажется в этот момент, что ты реально прав. Но проходит время, ты взрослеешь и меняется нрав. Появляются какие-то заботы, мысли о работе, так как хреново идут дела в учебе. Появляются новые лица, пыльные тропинки, камни и грязь на пути в роли разминки. Иногда застревая в болоте почти по горло, ты что-то вспоминаешь, осознаешь, что дорого. Оглядываясь по сторонам, сменил полуживую рубаху и чинишь то, что готовилось когда-то к краху. Знаешь, утром солнце ярко светит, люди пластилины, их кто-то лепит. Здесь у каждого своя роль, кто-то бродяга, кто-то фальшивый король. Знаешь, утром солнце ярко светит, люди пластилины, их кто-то лепит. Здесь у каждого своя роль, кто-то бродяга, кто-то фальшивый король. Твердый пластилин сложнее лепить, но мастер на все руки сможет любого сломить. С мягким будет попроще, как под гипнозом словно. Мы для кого-то просто мертвые души, и только тут что-то радует, что-то расстраивает. Один обвинит, а другой после оправдает. И я понял для себя, что все так бывает. В капкан даже самый умный зверь попадает. Тут главная опора — ценить тех, кто с тобой, уважать тех, кто всегда примет бой. А сплетни как шорох со временем утихнут, и те, кто не усвоил урок, новые маски накинут. Привет, дружище, как дела в ажуре? Рассказывай, что нового, присядем, покурим. Говорят, женился, есть уже киндеры в натуре. У каждого свой улей, здоровы будем. Знаешь, утром солнце ярко светит, люди пластилины, их кто-то лепит. Здесь у каждого своя роль, кто-то бродяга, кто-то фальшивый король. Знаешь, утром солнце ярко светит, люди пластилины, их кто-то лепит. Здесь у каждого своя роль, кто-то бродяга, кто-то фальшивый король.